너무 오래 참았어. 아, 다칸데츠 트바트. 케 야칸데츠 마크스. 스콜리즈로 인델렉스 모트로 차나 하테비. 마그람 라츠 보노 오리 쩨비 마츠 아크투알루리 이고 쳔티스 데 2 წლის უახლესი ასე ვთქვათ ნაწერები გამოაქვეყნა. და თუმანდე ნაწერებს კომპიუტერს გვაქვს. ახლა ახალი წიგნისთვის მუშაობ და შეიძლება ისინი გშევიდეს. აა, როდის იმ ახალ წიგნს? ის უფრო დიდი იქნება მოცულობითაც და უფრო წინა წლების მასალა შეიცავდეს იქნება. ჯერ ვერ გეტყვით, იქნება. იქ არის რა თქმა უნდა შალვაზე ერთი პატარა ნაწილი, შალვასთვის მეწყველი, მაგრამ მართლა რო ვთქვათ, ერთი პატარა ნაწილი კი არა, რეალურად მთელი წიგნით შალვას, ასე ვთქვათ, შალვასგან ესე იგი იმედმოცემულმა დავწერე, შალვასგან წახალისებულმა და შალვასგან ესე ვთქვათ გზახსნილმა. ამონოგებით ახამ აუცილებლად საქველმოქმედო მიზნებისთვის, მხოლოდ საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ მექნება ამის უფლება, მანამდე არა, რო არ ჩაგვეთვალოს ამორჩევის მოსკიტვაში. და სად აკეთ რას რომელთან გადაერიცხება ანუ გქო? ვერ გეტყვით, ახლა კონკრეტულად შეიძლება კონკრეტულ პიროვნებას დაჭირდა დახმარება და იმას გადაურიცხოთ. ძალიან სათუთი და ნაზი იყო. მე გავეცანი მის მთლიან წიგნს
აბსოლუტურად არაფერი აღარ დავტოვე, ყველაფერი წავიკითხე და გაოცებული დავრჩი. ეს რამხელა ვაჟკაცი ადამიანი ყოფილა. საერთოდ არ ველოდი, იმიტომ რომ შეხედავ ძალიან ნაზია და იმხელა სერიოზული ნოველები აქვს დაწერილი და ვაჟკაცური რომ ძალიან გამიკვირდა რა და ძალიან მიამაყება ასეთი ქალბატონი და დიდ მადლობას გიხდით ყველა აი ამ შეთანხმებისთვის ნოველების და შექმნისთვის და ნუ არ ვიცი ძალიან ლამაზი ნოველები აქვს. ტელეფონის სიგნალი ძალიან დამიძველდა. აც კი მახსოვს რამდენი წელი აქვს. ფურცლები არამარტო გაიცრიცა, გახუნდა. უბრალოდ ბერმა ადამიანმა ტელეფონების ნომრები შეცვალეს. ზოგი არც კი მახსოვს ვინა. ზოგი ერთი გარდაიცვალა. ზოგი კი არ მიკავშირდება და არც მახსოვა. გადაწყვიტა გამომეცვალა წიგნაკი და ახლის შერჩევის გულმოდგინება არ დავაყენე. დღეს დავჯექი და გავემზადე დასაცხრივ გადასაწერად. ძალიან კი მეზარებოდა ეს საქმე, მაგრამ ჩემს მეტი ამას ვერავინ გააკეთებდა. პირველი ჩანაწერი მამაჩემის ტელეფონი აღმოჩნდა მისამართით. არადა 17 წელია მამა აღარა და არც ამ ნომერზე დამირეკავს. უცებ ძალა გამომეცალა, ცრემლები მომერია, წუთით ხელი გამექცა ტელეფონისაკენ და ამ ნომრების აკრეფვა მინდოდა. ზეპირად რომ ვიცოდი ყოველთვის და თურმე ახლაც რომ მახსოვდა. გადავიფიქრე ახალი ტელეფონების სიგნალზე მუშაობა. ვერ შევძელი უამრავი მოგონებების გამოტოვება. მივხვდი რომ არაფერი არ გძველდება და ამ გამოუყენებელი ნომრების უკან მხოლოდ ციფრები კი არ არის და მათ უკან ლამის მთელი ცხოვრებაა. ეს დამთავრდა ეს ნომერი. ახალგაზრდა, დარწმუნებული ხართ, რომ ეს გემი არ ჩაიძირება? კითხა მოხუცმა მეზღვაურს, რომელიც ღუზას ეჭიდებოდა და გემბანზე საქმიანად მუშაობდა. აი ამ ნოველის შესახებ ამბობდი, ეხლა რომ იგებოდი სხვადასხვა. შორიახლოდან ისმოდა მუსიკის ჰანგები და ხალხის შრიამული. თეთრი ხომალდი იდგა პატარ ძალივით. ტალღებთან ჩახუტების მოლოდინის ტანჯავდა და არასვენებდა. ელოდა თავისუფლების ზარს, რომ დაჰკრავდა და ხარბად შერწყმეოდა ოკეანეს. მოუსვენარი ქალი აღელვებდა თეთრ იამქნებს. სულ ტყუილად ხონდა მისი სიყვარულის იმედი. ამ გემს თითმალაზე ციერიც ვერაფერს დააკლებს, უპასუხა მეზღვაურმა მოხუცს. რამკრეხელობა, ერთი კი გაიფიქრა მოხუცმა და დატოვა სანაპირო. მისი ოცნება, მოხვედრილიყო გემბანზე 60 დარჩა უხდენელ ოცნებად. მოხუცი მიდიოდა სანაპიროსთან და ელოდა გემის დაბრუნებას. პატარძალი არ დაბრუნდა. ის 60 დარჩა ტალღებთან. რამდენიმე ხნის შემდეგ ამ ამბავს გაიხსენებს მოხუცი და დაწერს ამის თაობაზე. ეს იყო 1912 წელი. გემს ერქვა ტიტანიკი. დედა წავა გაცურა, ნელა-ნელა დავიწყე გახდა. ეტყვიც ისე დავდგი, რომ საზურგეთ მოხერხებულად ქონოდა. შენ რომ ცურვა არ იცი შვილო, შემოხედა შეშინებულმა. როგორ არ ვიცი, ეს ადრე ავიცოდი, თორემ მერე ვისწავლე, დავაზუსტე მე. გეხვეწები, რგოლი გაიკეთე, დაცული იქნები. მართლა გულწრფელა დამიწყო ხვეწნა დედაჩემმა. კარგი დედა, შენ არ ინერმეულდა, გულახმა დავწვევი წყალზე. გახსოვს ბავშვობაში რომ მაწვედი ხოლმე გულახმა, ზეზე გამიჯვაც ხომ ადვილი ამ დროს. წყალში ხარ ენერგია, ზოგავი ისვენებ და თან ირუჭები. მიუგე დედას, წყალზე დაწექი. საოცარია, როცა სიმსუქეს გზობდა ტალღები ზღვის შუაგულისკენ მიგაქანებს. ნაპირს თანდათან შორდებოდი. დედას თვალს არ ვაშორებდი, მისი სილუეტი თანდათან პატარავდებოდა, მაგრამ მისი მზერა მაინც არ შორდებოდა. ჩემამდე მზის ხივივით აღწევდა და მათბობდა. მალე წერტილად გადაიქცა და მისი დაკარგვი საოცრად შემეშინდა. ის თითქოს ზეცის ვარსკვლავ დაემსგავსა, რომელიც ყოველწამ შეიძლებოდა სიცოცხლის ბლურში ჩაფერფლილიყო. უცებ გამოვხიზლდი, ჩაუყვინთე და ნაპირისკენ დავიწყე ცურვა. ვტიროდი და მისკენ სწრაფად მივილტყობი. აგერ ისევ აღდგა თანასწორობა და ჩემი დედა კვლავ დავინახე.
მაგრამ გაახობდი. ცრემლები მოიწმინდნენ, მეგონა თვალები თვალებს მიბინდავდნენ და მატყუებდნენ. მუხლები ჩამომეშალა, ამიცახცახდა. დედაჩემი ნათელი სახით ფეხზე იდგა. საუცარია, რამდენი წელია ფეხზე დამდგარი არ მინახავს. დედა, დედა, აქვა ჩემო დედა. ყვიროდი რაც ძალი და ღომი მქონდა. ის კი იდგა როგორც ადრე, ისევ ფერმთქალი, ისევ მშვიდი და როგორც ყოველთვის მოსიყვარულე. დედა, დედა, შენ ფეხზე დგებარ, მივეჭერი და გადავეხვიე. უი, მართლა ვდგებარ, ამოილუღლოღა, თითქოს ხრებს ისწორებსო, ისე შეიშუშნა. საჭირო სიტყვებს ეძებდა და ვერ პოულობდა, კვლავ იმალებოდა დარდი მის მზერაში. ხომ შენ პირდი, რგოს ვიშოფიო. ჩაკიდრა თავიდან ბავშვივით გამეღოტა. რა დროს რგოლია დედა, მე ხომ უკვე დიდი გოგო ვარ. ვეუბნებოდი და თან უმართავი გზობა მიპყრობდა. ხან უტიროდი, ხან ვიცინოდი, ღმერთო მადლობა შენ. თურმე რა შეძლებია შვილი სიყვარულს, რა შეუძლია მისი დაკარგვის განცდას, რა შეუძლია შიშს. შვილი სიყვარული ყველაფერს ამარცხებს, ამათყოფასაც კი. რადგან დედა მერთხელ გაიარა, მე ვიცი რომ ის გაივის ფიდეს ნატრობი გულში. ერთმანო მივიყვარდი, ჩავსვი და გავაყოლე. ახლა ის უფრო საყვარელი და სულიერი ვიდრეობის. მეგობრებო, თავადაც შემიშვი დარბაზ შემოვდა და ბატონი შალვა ნაკრებაში ის ცნობილი არის. მაფენიანსი წერლობის პოეზიის შესანიშნავი ცოდვით მე არ მომისვენებს და მე ვთქო რომ მეუღლეს შესანიშნავ ქალბატონს შეაწეს ორი სიტყვა. უბედნიერესი ადამიანი ვარ. უბედნიერესი ადამიანი ვარ. მარტო იმიტომ ღირდა ჩემი ცხოვრება რომ აი აქ ამ ერის სამაყო ფუძეზე სადაც დაბრძანდებოდნენ გალაქტიონი, გოგლა, კონსტანტინე, ჩვენი სიამაყენი, მეღირსა ციგნის პრეზენტაცია თანაც ჩემი მეუღლეს. რა გითხრათ, ეხლა ეს პირველი შემთხვევა, როცა ორატორიობა მიჭირს. რაც 20 წლის განმავლობაში ჩვენ გავიარეთ ერთად ქვეყანასთან ერთად, რატომაც ისე მოხდა, რომ აი ოჯახის შექმნიდანვე დაიწყო ის ცნობილი ტრაგიკული მოვლენები, სამოქალაქო დაპირისპირება, შემდგომ აი ეს ცნობილი დებატები პარლამენტში, როდესაც იარაღის აკრძალვის, სტარების აკრძალვის კანონი გამქონდა და იქ იყო ძალიან სერიოზული ბრძოლა, შემდგომ უკვე ოპოზიციაში გადასვლა, რაც აბსოლუტურად არ შეიძლება ხიბლავდეს ადამიანს, ეხლა არ შეიძლება მოწოდება იყოს ოპოზიციონერობა თუ ესე იგი ოდნავ ელემენტარული პირობებია ქვეყანაში იმისათვის, რომ იყოს დაცული სამართლიანობა და ადამიანის უფლებები და არ იყოს ამდენი გაჭირვებული და ამდენი ტრაგედიის მატარებელი და ამდენი ცრემლის საღვრელი პრეცედენტები ქვეყანაში და აი ეს ყველაფერი აისახა ველასექსში, რა თქმა უნდა, ეს მისი ნიჭია, მისი ინტელექტია, მისი დამსახურება. და სხვათაშორის ერთი მომენტი ის იყო, რომ მე მან რესპონდენტად მაქცი ამ ზეგნის სერიის დროს. რაღაც ამბები რომ მოუყევი, რა თქმა უნდა, უფრო რაფინირებულად გადაიტანა იქ შემოქმედებითი სახე მისსა. და შეიძლება ითქვას, რომ აი ჩემი ოცნება, რომ ყოფილიყავი ოდესმე წიგნის ავტორი, აასრულა ბელა. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ და გადამეხადოს აი ეს პატივისცემა თქვენგან გმირი დღეს თქვენთვის, საქართველოსთვის და ჩვენი მომავლისთვის. მომცეს ჩვენს მომავალს.